გამარჯობა. მოგესალმებით. ფაქტ არ ამაყურებდი თქვენ. ჩვენ კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოკლედ. თეთრი ხალათი. ეს მე ვარ. შენ ხარ თეთრი. აბარა. ბლუაში თუ რამე დახმარებდა. მე ძექი. იქნები მე და მაგრამ მანამდე ვიდრე უშუალოდ გადავიდოდ სტუმარზე და მასთან შეკითხვებზე, ესე იგი კიდევ ერთხელ მე და გავახსენე მაყურებელს, რომ დღევანდელი თეთრი ხალათის თემა გული გულთან დაკავშირებული ან გეოპლასტიკას, ტენტირება, შტუნტირება და ასე შემდეგ. მაგრამ მანამდე, როდესაც ამ თემას ვამზადებდი, გადავხედეთ, როგორც ყოველთვის ინტერნეტში რაღაც მასალებს და სერიოზულ მასალებთან ერთად ესეთი ცოტა სახალისო ინფორმაციაც მოვიძიე. რა სახალისო რა უნდა იყოს? რაზე სახალისო? ტენტირება, შტუნტირება. არა, სახალისო რა უნდა იყოს, თქო, მაინტერესებს. არა, სახალისო ინფორმაცია გულზე საერთოდ ზოგადად. აი, თურმე ეს ჩერვათ მიჩული, აი ესეთ გულის ფორმას არანაირი კავშირი ეს რეალურ ფორმასთან არა. და ნუ კუნთი როა ვიცოდით ესეც ხო? რაღაცა ფორმა როკ ესეც ვიცოდით. მუშტროგავს ესეც თურმე ყველა სხვადასხვა ფორმის და ზომის გული გქონდა. ფორმისაც, ნუ ზომის კარგი, მაგრამ ფორმისაც. ყველაფერი დამოკიდებულია თურმე სქესზე, აღნაგობაზე, ასაკზე, გადატანილ დაავადებებს ძალიან ძალიან ბევრ ამაზე. ეს საერთოდ არ მოვიდა. ელიფსური შეიძლება იყოს, ცოტა მომრგვალებული შეიძლება იყოს, რა ვიცი, სტილიზებულია და ვიღაცას ქონდა ეს. სიგრძე საშუალოა, მინდა გაჩერდე რომ გული არის სტილიზებული ორგანო. ამიერიდან იცოდე. ეს ფორმა არის თქო სტილიზებული. ჩვენ გაპოპულარებული 10-15 სანტიმეტრი ყოფილა სიგრძე საშუალოდ. ნუ და სიგანეც 8 სანტიმეტრი, მაგრამ კაცის გული იწონის 322 გრამს. კაცის 322 გრამს მამაკაცების. და ქალების როგორ გონიათ? მეც თუ ნაკლებს? ნაკლებს. მეც. უფრო მეტი უნდა დაიწყოს. სიყვარულით და მეტი ემოცია, თაბათქვი. ნაკლებს 223 გრამს. აი რატო ისე მთელი 100 მთელი 100 გრამი. მაგრამ წვინი მეც იწონის და აბალანსებს. ტიკა. აი მეც იწონის გვანც ჩვენ მქონდა ტვინზეც ესეთი. დიდი გული ქონია თურმეს, ნუ სამგებს სხვა რაღაცებით მეცხობება. ტიკი გული ქონია. მა საიდან მოდის მაინტერესებს ეგეც ხوار გაიგია რატო არის ესეთი იპასუხებ მაგაზე მოდაში სტილიზებულია მეთქი სტილიზებულია ესეთი ფორმა საიდან მისი ძალიან საინტერესოა ესეთი ფორმა დიმაში თუ შენ თუ კიდე რომ ესეთი ფორმა კონდეს რაღაცა ტიპის ანგიოპლასტიკას უნდა მიმართო რა შემთხვევაში ეგ ამურს უნდა ვკითხო მოკლედ შეცვალა მაგ გულის ფორმა შეცვალა სიტყვა მიყარხარ მე კახეთი მე ბათუმი მე თბილისი მე კიდე მიყვარს ჩვენი დღევანდელი სტუმარი მე საქართველოს კარდიოლოგთა საზოგადოების პრეზიდენტი ალექსანდრე ალადაშვილი. გთხოვთ ბატონო ალექსანდრე. სანამ გადავერთეთ. უტყვარი ინფორმაცია გავიცით ბატონო ალექსანდრე, ზომა წონასთან დაკავშირებით და ფორმასთან გული. მამაკაცებს და ქალებს სხვადასხვა წონის გული აქვთ. გულის ზომა და წონა ძირითადად სხეულის ზედაპირზე, სხეულის სიდიდეზე დამოკიდებულია. პატარა ადამიანს პატარა გული აქვს. დიდი ზომის, დიდი სხეულის მქონე ადამიანს უფრო დიდი გული აქვს. მართლა? ეს ერთნიშნულოვნად ესეა? კი. ბევრი გული დიდი მე. რაც უფრო დიდია სხეული, მით უფრო მეტი დატვირთვაა გულს, ესე მეტი სისხლი უნდა გადატვირთოს და ამიტომ გულიც უფრო დიდია. სანამ შეკითხვებით დარაზმულები დავიწყებთ თქო, წმინდა ჩვენს მაყურებელსაც კიდევ ერთხელ მოუწოდა და შევახსენე რომ ველოდებით თქვენ შეკითხვებს ჩვენს Facebook-ის გვერდზე, რაღაც გული უკვე მიგზავს რა ასაკის იუზერებმა შეიძლება უფრო მეტი ეს მოგმართონ ამ შეკითხებით, მაგრამ მოკეთ გელოდებით. იქნებ კი გამომდინარე რომ ახალგაზრდა ბევრი პრობლემა გულთან მიმართებაში, შეიძლება ძალიან ფართო დიაპაზონი იყოს ჩვენი მოხალისეა, რომლებიც დაინტერესდებიან. და მართლაც რომ რატო ხდება ესე რომ რაღაცა 30 წლის, 32 წლის ადამიანზე შეიძლება გაიგრო, აი დაემართა ინფარქტი. კი, თქვენ სულ ბრძანდებით, ბოლო აი ბოლო 20 წლის განმავლობაში გულის შემიური დაავადებამ განიცადა მნიშვნელოვანი ახალგაზრდაება. ადრე იყო რომ დაახლოებით 60 წლის 70 წლის ადამიანებს ემართებოდა თქვათ ინფარქტი და სტენოკარდია. ხო, ხოლმე ეს სიტუაცია იყო 60 ზემოთ. ეხლა ხშირია კლინიკებში პაციენტები 40-45 წლის, ან უფრო ახალგაზრდა 25 წლის პაციენტები. ნუ აქ ახსნა რამ ესეთი ზუსტი ახსნა ცოტა ძნელია, სავარაუდოდ ერთია რომ მოიმატა სტრესმა. ცხოვრების სტილია ესეთი რომ დაძაბული სტილი მეორე არის სიგარეტის მასიური მოხმარება ეს ძალიან დიდი და მისი გაახალგაზრდაება ხა ადრე სკოლებში იშვიათად ნახავდა ეხლა თითქმის სამწუხაროდ ჩოლებრივი მოვლენათ უნდა ჩაითვალოს სკოლებში ეგ მეორე გარდა ამისა თავის ხრივ
მედიცინის განვითარებასთან ერთად გაუმჯობესდა ადრეული დიაგნოსტიკა და გამოვლენა. ამანაც გარკვეულწილად გაზარდა, შეიძლება ადრე იყო, მაგრამ არ ვიცოდით და სხვა რაღაცას ვეძახდი და ეხლა ასე რომ ასეთი კომპლექსური პასუხი შეიძლება გავცეთ იმაზე. ხო, მაგრამ გულს უნდა უსმინო, მაინც. ახლა რაღაცა ამას გულზე რომ საუბრობთ, გული მეჭმუჭმება, ხო? რაღაცას რომ საუბრობთ, თითქოს აი რაღაც აი ეს შეიძლება გულა გაგრძნობინოს 30 წლის ასაკში, რომ რაღაცა გადავიჭირთე, რაღაცნაირად ვერვა, კარგად. ძალიან საინტერესოა, განსხვავებულია სიმპტომების, ანუ ამ გულის დაავადების თქვა დიაგნოსტიკური ღირებულება კაცებში და ქალებში. ქალებს სხვანაირად აქვს. არის ლაპარაკობენ, რომ ქალების კარდიოლოგია განსხვავდება გარკვეულწილად კაცებისა, იმიტომ რომ კაცში უფრო ტიპიური მიმდინარეობა აქვს და ქალებში, განსაკუთრებით ახალგაზრდა ქალებში, ყველაფერი ცოტა სხვანაირად არის და უალირებულია. ემოციებთან, ნუ ძნელი ახლა. ალბათ უფრო ემოციური, სხვანაირად აღიქვავენ ამას, სხვანაირად გამოხატავენ ქალბატონები და სხვანაირად აფასებენ თავიანთ. ხო, კაცისგან ეშვათად გამიგია გული მიფრიალებსა და ქალებისგან გამიგია გული მიფრიალებს. ხო, სამაგეროდ გული რო შეატოხებთ კაცებს. შენ დაპანიკებ. ბატონ ალექსანდრე, ხო, სანამ და აი დაგვეწყო. თქვა დაგვეწყო. მოდით რაღაცნაირად მცირე განათლება მოგვეცით, როგორ უნდა მოვიქცეთ, როდესაც გვაქვს ამ გონია რომ გვაქვს რაღაცა პრობლემები და ის მარტივი წესები რაღაცა ჩვენ გაგვიულია, მაგრამ უკვე მიმართოთ აი ამ წესებს, როდესაც დაავადება უკვე გამოვლენილია. კორონაროგრაფია დავიწყოთ. ისე პირველი არის ის, რომ უნდა მოვიდე და ჩავიტარო დიაგნოსტიკა და კორონაროგრაფია არის სწორედ დიაგნოსტიკა? კორონაროგრაფია ეს არის, ნუ პირველი ყველაზე ჩევა რომ თვითკურნალობას და თვითდიაგნოსტიკას თავი უნდა გაანებოს ხალხმა. ანუ თუ რაღაცა ეჭვიეპარებათ, რაღაცა აწუხებ, ჯობია მიმართონ ანუ პრეპარატების მიღებას გულის ხო? პრეპარატების მიღებას და დიაგნოზების დასვანს, იმიტომ რომ ეხლა მოგესწრებათ რომ ყველაფერი რაღაც გარკვეულ ფინანსურ პრობლემებთან დაკავშირებული და არის ხოლმე შემთხვევა, როცა დაურეკავენ ან მეზობელს, ან ახლობელს, ან მეს ან ინტერნეტში შედიან, შე რო კონდა და შე რა წამალი მიიღე და ეს არის ძალიან ხშირად არასწორად მიმდინარეობს და ამიტომ ამისაგან უნდა მიმართონ თუ რაღაცა საეჭო სიმპტომები უნდა მიმართონ ექიმს. რაც უფრო ადრე მიმართებენ, მით უფრო ჯობია. აი მე მეშინია, მიმართე და მითხრა, რომ ქალბატონ ნინო, გასაკეთებელი გაქვთ კორონაროგრაფია, შემდეგ შედეგების მიხედვით შეიძლება სტენტირება დაგჭირდე და გავიშალეთ მა. არა, ახლა ამიხსენით დამატყდა და ხდება და უკვე ისე ინერვიულე ხო? ეს თქვენს თქვენი სქემა არის ცოტა ემოციურად დატვირთული. ჩოლებია როგორ არის? ხო, კარგი, გასაკეთებელი ნორმალურია. მე რას გულისხმობ, რომ ყველაფერს აქვს თავისი წესი, იმიტომ რომ კორონოგრაფიაზე ლაპარაკი სანამ სრულ კლინიკურ გამოკვლევას პაციენტი არ ჩაიტარებს, ნაადრევია. რას გულისხმობ სრულ კლინიკურ გამოკვლევას? სრულ კარდიოგრამა, ეხო კარდიოგრაფი, ჯერ კონსულტაცია, კარდიოლოგის კონსულტაცია. გამოკვლევა, სრული გამოკვლევა და მე არის კრიტერიუმი, როდესაც ექიმი უნდა გადაწყვიტოს რომელთა საფუძველზე რომ საჭიროა კორონოგრაფიის ჩატარება. კორონოგრაფია ჩარევა მაინც. კორონოგრაფია ეს არის ინვაზიური დიაგნოსტიკა, ანუ სისხლიანი დიაგნოსტიკა. ამიტომ კორონოგრაფიის ახლა კარდიოგრამა შეიძლება დღეში 10 ჯერ გადაიღო და არავითარი მავნეობა მას არ აქვს და ვინა ყველა ინვაზიური ჩარევა, ეს იქნება კორონოგრაფია სხვა გარკვეულ, მაგრამ ცირე მაინც რისკთან არის დაკავშირებული. ვინაიდან აი კორონოგრაფიის ეს არის ინვაზიური დიაგნოსტიკა, რაც გულისხმობს გულის კვებავის სიზარღვების ვიზუალიზაციას, კონტრასტირებას. მოგვიყევით მექანიზმი ამის. მექანიზმი ეს ანესთეზიით მიმდინარეობს, ეს ადგილობრივი ანესთეზიით, ადგილობრივი ანესთეზიით რომელიმე პერიფერიული არტერიიდან, ბარზაყის ან სხივის არტერიიდან შეყავთ კათეტერები, ეს პლასტიკის სპეციალური დამზადებული მოდელირებული კათეტერების მილები, რომლის საშუალებით მიდივართ გულამდე და უნდა მოხდეთ გულის კვებავ სიზარღვების შესართავში, იქ უშვებთ შემდეგ კონტრასტს და კონტრასტისა რენტგენ კონტრასტული ნივთიერება, რომელიც რენტგენ გადაღების დროს ჩანს. ეს ავსებს. თქვენ ფოტოები რაც მოგიწონეთ, ეხლა გაუშვებთ ჩვენ და თუ შეგიძლია ვიზუალურად. აი, ეხლა მოდით მაშინ ფოტოების მიხედვით, ესე იგი გულის იშემიური დაავადებას ჩვენ ლაპარაკობთ. გულის იშემიური დაავადების ძირითადი მიზეზი, გამოწვევი მიზეზი არის გულის კვებავის სიზარღვების, აი გვერდზე არის ნაჩვენები, შევიწროება. ამ შევიწროება ეწევს გულის
კუნთის სის მომარაგების დარღვას, ეს დარღვა შეიძლება იყოს წვავე ან ქრონიკულად მიმდინარე და შესაბამისად გამოვლინდება გარკვეული კლინიკური სურათი. ეს არ შეიძლება იყოს, ნუ ხალხმა იცის უფრო მოსახლეობა ეს სტენოკარდია ან მიოკარდიუმის ინფარქტი. ამ ილუსტრაციით ეს კარგად ჩანს, თუ რა ხდება ამ დროს ფიზიოლოგიურად. ფიზიოლოგიურად უფრო პათოფიზიოლოგიურად. ბატონ ალექსანდრე, ეს დავიწროება ძირითადი მიზეზი რო ეს არის ეს ქოლესტერინის ღილაკები და ქოლესტერინის დალექვა ხდება. სხვა მიზეზი შეიძლება იყოს ის და ამ შევიწროების ადგილას მე ემატება კიდე, ნუ ეს უფრო მარტივი სიმარტივისაც ასე სურათია. რასაკვირველია, აქ გარკვეული მნიშვნელობა ენიჭება თრომ წარმოქმნას, იმიტომ რომ ამ ათეროსკლეროზის ფოლაკის ზედაპირზე ილექება თრომბოციტები. ხო, შევცვალოთ ფოტო იქ. ხო, ფოტო ჯერ ეს ვიზ მეცადინათ. უფრო ძალიან ღრმა და ასევე ხშირად ემატება სპაზმი. ცელარი მექანიკური შევიწროება პლუს სიზარვის კიდე იკუმშება და პლუს ამას ემოწება თრომბოზი და აი ამ სამი მექანიზმის სხვადასხვა ვარიაციებით კლინიკური სურათიც სხვა. მაგალითად ინფარქტის დროს არის შევიწროება, მერე ჩდება იქ ტრომბი და მთლიანი დახშობა ხდება ძალიან სწრაფად. და არის თუმცა შედეგებით იწოჩივე, ხო, უცებ დათქმის განაცხადება უცებ. ერთ-ერთი ყველაზე ასეთი ცუდი ფორმა, ასე თქვა, ცუდი კი არა, ძალიან ცუდი ეს არის, უეც არის სიკვდილი, როცა კაცი ვერც გძნობს ადამიანი ამ ტკივილის დადგომას და უცბად. ეს სტრესისგან მოხდა? შეიძლება სტრესისგან, შეიძლება ძლიერ ფიზიკური გადაძაბვისგან. და რამდენად ხშირად ხდება მსგავსი? საკმაოდ ხშირია. ისეთ როგორ არის, აი ესეთი ის არის სტატისტიკა, რომ დაახლოებით 30%, ხა ზუსტად ვერ გეტყვით, 30% გულის მიოკარდიის სწავ ინფარქტის პაციენტები იღუპება ჰოსპიტალიზაციამდე. ანუ პაციენტები, რომელიც უკვე იციან, რომ პრობლემა აქვს, მკურნალობის პროცესში არიან თუ საერთოდ მიუხედავად? არის, მაგალითად შეიძლება ინფარქტი იყოს პირველი გამოვლენა, პირველი манифестаცია გულის შემოვლადების. არის, როცა უკვე დიდი ხანია ავად არის და თანდათანობით მიდის ინფარქტამდე. ფედერ ალექსანდრე, და სწორედ ამ აი ამ შევიწროებებს ებრძვის სტენტირება. აი შემდეგი თუ შეიძლება, ეხლა მოდით მაშინ ფოტოგრაფიების მიხედვით. აი ხო, ჯობია რა, ეხლა საქმე რა არის? ესე იგი ეს არის, ესე იგი არის ორი მეთოდი. ეს შევიწროებები იწევს გულის კუნთის სისმომორაგების დარღვას. საკვირია გულის ისემიურ დაავადებს კურნალობა, ეს კომპლექსური ასე თქვა მცნება და მოიცავს როგორც მედიკამენტურ თერაპიას, ასევე აი ჩარევებს კორონალურ სტენტირებას და კორონალურ შუნტირების ოპერაციას. თუ მათი განცალკეება და დაპირისპირება რომ ან ერთი ან მეორეს არ არის სწორი, ამიტომ იმიტომ რომ მოსახლეობაში ხშირად არის ხოლმე ესეთი, რომ აი მე თქვა გავიკეთებ ოპერაციას და მე წამალი არ დამჭირდება, ან ას არ არის სწორი, იმიტომ რომ იმიტომ როგორ არის, აი ჩარევა, სტენტირება და შუნტირება ძირითადად მიმართულია იმ შევიწროების მექანიკურ მოცილებასთან. იგეთ რომ ხელი შეწყობა, უნდა რომ ისე არ შევიწროვოთ. ეს შევიწროება გამოიწვია ათეროსკლეროზმა, რომელიც არის ქრონიკულად მოპროგრესირე დაავადება. ეს ზუსტად მის მკურნალობას, უფრო სწორედ მის შეფერხებას რომ ნელა განვითარდეს, ჭირდება ძალიან ესეთი მკაცრი მედიკამენტური მკურნალობა. გარდა ამისა, ფოტოზე რას ხედავთ ჩვენ? ეს არის გულის კვება, ეხლა ეს არის სტენტირების ერთ-ერთი ეტაპია. შესაძლოა. ესე იგი, აი პრინციპი რა არის, რომ შეყავთ შიგნით კორნალურ არტერიაში სხვადასხვა კათეტერები, გამტარი მავთული ბალონები და ხდება შიგნიდან ხდება ამ შევიწროების გაფართოება. გაფართოება. რაღაც ეს სტენტი რჩება, ხო, ამ შემდეგ? შევცვალოთ ფოტო. ჩვენ ფოტო დიჯეი ქვია სპეციალური. ესე იგი ეს არის მარცხნიდან ზემოდან გადმოს. თავიდან უნდა კორნალურ არტერიაში შეყო ძალიან წვრილი ესეთი მავთული გამტარი, მერე ჩამოცურდება ბალონი და ფუკულ მდგომარეობაში შემდეგ ხდება გაბერვა ამ შევიწროებული ადგილის და აი გაიბერა ეს შევიწროებული ადგილი, მაგრამ იმისაც რომ უკან არ ჩამოიშალოს, ვინაიდან ელასტიურია, ამიტომ უნდა მოხდეს მისი ფიქსაცია სტენტით. სტენტი აიგერ ქვემოთ აი არის ნაჩვენებია, ეს უკვე და არის უკვე სტენტი რო იმპლანტირებული. სამაგერია რა, ხო ეს როგორც არმატურა, აი წარმოიდგინოთ გვირა, რომ არ ჩამოიშალოს, აი არმატურას ბადია ესეთი, რომელიც ამის განლევა არ ხდება? არა, ეს არის, არა, მაგის განლევა, ეს არის როგორც წესი ეს უჟან სპეციალური მარკის უჟანგავი ფოლადის კონსტრუქცია და ეს მუდმივი. ეს ადგილი უკვე დაცულია სამუდამოდ ესე შეიძლება. საქმე რა შეა, ეს რო ჩაედგმება სტენტი, მერე ორგანიზმი 6-4 კვირაში ამას თავისი ასე თქვათ ქსოვილით ამოავსებს, იმიტომ რომ ესეა დამცველობითი ისაა რომ გახდეს, იმიტომ რომ ნებისმიერ უცხო სხეულზე
არის რეაქცია, რომ დაიფაროს თავისი უჯრედები თავისი გარსით, იმიტომ რომ უცხო სხეული არის ტრომბოგენული, ანუ ხელს უწყობს ტრომბის წარმოქმნას. და იმისათვის, რომ ესეთი არ იყოს და თავისი რო გახდეს, ამიტომ ეს ამოი აისება და დაიფარება დაახლოებით ერთ თვეში დაფარულია უკვე თავისი ნორმალური ქსოვილით. ამგვარად აი შეკითხვა მთელი ცხოვრება თუ არა, მაგრამ ერთხელ თუ ჩალაგდა იქ და მოხდა შევიწროება, ხო შეიძლება თავის ქსოვილში მეორედ მოხდეს აქ ჩალაგება და შევიწროება. იგავე ათეროსკლეროზული დიაგნოზა. ამიტომ საჭიროა მაგაზე ვილაპარაკეთ, რომ საჭიროა მედიკამენტური კომპლექსური მკურნალობა. არა აი სტენტირება მარტო და ამით დამთავრდა, არამედ ამ ზუსტად ამ ეპიზოდში უნდა დაგისვათ ეს შეკითხვა. ხშირად გამიგია და არ ვიცი მართალია თუ არა, სტენტირების წინ ეკითხებიან პაციენტს, აქვს თუ არა რამე პრობლემები, ძირითადად რა ქვია იმას, კუჭის წყლული, ხო? იმიტომ რომ შემდეგ ის პრეპარატები, რომელიც აი სტენტის ტრომბოზის საწინააღმდეგოა, ძალიან მოქმედებს კუჭის წყლულზე და ხდება საშიშროება. მართალია? მოსახლეობის და პაციენტების საინტერესო საკითხი. შემდეგ კიდევ ერთი შეკითხვა მიახლებულ თემაზე, როდესაც დაასრულებ. ანუ კუჭის წყლული და სტენტირება, როგორც სტენტირება და ნებისმიერი პროცედურების მანიპულაციების ჩატარება სიზარღვების შიგნით დაკავშირებულია ტრომბოზის განვითარების რისკთან, იმიტომ რომ ჩვენ სიზარღვე შეყვავს უცხო სხეული, კათეტერი, შემდეგ თუ გნებავთ სტენტი, ამიტომ ეს ტრომბოზის რისკი რომ შევამცირდოთ, ანტიტრომბოტულ პრეპარატებს აძლევენ. ეს არის ასპირინი და სხვა პრეპარატი ჩვენთან არის, კლოპიდოგრელის ჯგუფის პრეპარატებია, რომელიც ფართოდ პლავიქსით არის, სტაზექსი ზე იხმარება. ესენი ამცირებენ ტრომბ წარმოქმნის და რისკს. ამიტომ სტენტირების წინ და მის შემდეგ მინიმუმ ერთი თვე უნდა მიიღოს ეს პრეპარატები. მაგრამ ტრომბ წარმოქმნას რო ამცირებენ, თუ პაციენტს აქვს ალბათ ფარული წყლული ან რაღაცა კერა, თქვათ, ბუასილი, ამას შეიძლება გაამწვავოს და გამოიწვიოს სიზდენა. ამიტომ არის საჭირო ასეთი შეკითხების დასმა და ამის გამორკვევა. ალბათ გარკვეულ კავშირში ვთქვათ კუჭის წყლთან გასტროსკოპიაც, რომელზეც გვეკითხება ჩვენი მაყურებელი, როდესაც გულის ისემური დაავადება აქვს პაციენტს და სჭირდება გასტროსკოპია. არის ეს რაიმე უკუჩვენება? შეიძლება ვთქვათ გასტროსკოპიის დროს რაიმე მოხდეს გულში? არა, გააჩნია როგორი ფორმა გულის შემირ დაავადება, სხვადასხვა ძალიან სპექტრი ძალიან მოხდა. ეხლა თუ ძიმე ფორმა, თქვა წვავე ინფარქტია და თუ ძალიან ისეთი გადაუდებელი ჩვენება არა, გასტროსკოპია ჯობია გადაიდოს, მაგრამ ჩვეულებრივ ქრონიკულ პაციენტებში გასტროსკოპია არავითარ არის ესეთი მომატებულ რისკთან რამედა ეს კითხოთ. აი ამ სტენტირების შემდეგ რამდენად სრულფასოვნად ცხოვრობს ადამიანი? მე რას გულს ხო ხვდებით ახლა საქართველოში ვართ, ეგ ალკოჰოლი ან სპორტი ან აი ჩვეულებრივად ფუნქციონირებს? იცით, დამოკიდებულია სტენტირება, ეს არის ერთითი თქვათ ეტაპი მკურნალობის. აქ ძირითადად განსაზღვრულია როგორი იყო დაავადების ძირითადი დაავადების სიმძიმე სტენტირებამდე. როგორ იყო გულის კუნთის მდგომარეობა, თანხლები დაავადება, ან ორგანიზმის ზოგადი მდგომარეობა როგორ იყო? იმიტომ რომ სტენტირება აკეთებს ფიქსაციას იმ შევიწროებული ადგილისა. იმ კონკრეტულია. ხო, განსხვავებაა, ხო, დამეთანხმები, თუ პაციენტს აქვს ერთი სიზარღვის ერთ ადგილას შევიწროება, გაუკეთეს სტენტი, პრაქტიკულად ჯამრთელია. მაგრამ იმას თუ აქვს მრავლობითი დაზიანებები და ჩვენ 3-4 თქვათ მოახდინეთ შევიწროების ფიქსაცია, მაგრამ სხვა კიდე დაზიანებებია გადატანილი აქ, ინფარქტი და გულის კუნთის კუმშვადობა არის დაქვეითებული, კიდე რაღაც სხვა. რასაკვირველია, აქ უკვე სხვა რეკომენდაციები. კი, შაბელი წერს ჩემს 5 წლის ბავშვს, ეხოკარდიოგრამაზე აღინიშნება დაბალი ხმიანობის ფუნქციური ხასიათის სისტოლური შუილი, მეოთხე ნექთაშუა არეში მკერდის ძვლის მარცხნივ. თუ შეგიძლიათ მიპასუხოთ, არის თუ არა ეს პათოლოგიაო ამ ასაკშიო? ეჭით საერთოდ ესეთი კონსულტაციები სერიოზული კომ მე შემიძლია რაკნა როგორი ტაქტიკა თქვათ ქცევის ვის მიმართოს და ახლა ის დაავადება არის თუ არ არის, ეს უნდა კარდიოლოგს უნდა მიმართოს და კარდიოლოგი ეტყვის. то есть это сайтот канонитац арай майнда майс эсети дашёбули чева мимартос кардиологс кардиологс კარგი, იმიტომ რომ მე არ ვიცი ხო. იქ რა წერია იმ დასკვნაში რამდენად სწორად წაიკითხა, იმიტომ რომ რაც შეიძლება რაღაც არასწორად წაიკითხა და ამიტომ ხო. რა წაიკითხა, მაგრამ ნუ
Та мере ხდება შუნტების დადება. შუნტების დადებაზე ჩვენ გვაქვს სურათი და თუ შეიძლება ის რასაც თქვენ ხსნით რომ დასულ მრავლობითი კერა რომ შემდეგის შუნტირების ეს არის აი აი ეს არის სტენტირების ასეთი აი ეს არის კორონაროგრაფიული გამოსახულება აი არის შევიწროება ეს შავები არის სიზარღვები ეს კორონაროგრაფი დადგინდა შევიწროება და მერე სტენტირების შემდეგ არის გაფართოვდა და აღდგენილია შემდეგი ფოტო თუ შეიძლება ეს არის აი სპეციალური გულის რენტგენ გულის სიზავთა კათეტერიზაციის ლაბორატორია ანუ რენტგენ საოპერაციო სადაც ტარდება კორნაური სტენტირება და კორნაურგრაფია მაგრამ შემდეგი შუნტირება აი ეს არის შუნტირების სქემატიური გამოსახულება აი განსხვავებით კორნაური სტენტირებისა სტენტირების დროს შიგნიდან არის სიზავთა შიგნიდან არის ეს გარედან ესე იგი იხსნება გარედან გულ და აი ხელონური აი არის შევიწროება და შევიწროების შემოვლით ხდება ხელოვნური გზების დადება. აი ვენური შუნტი, აი ვენური შუნტი, ეს არის ეს დამატებითი. ეს არის ვენა კიდურის ვენიდან, ქვემო კიდურის ვენიდან ზედაპირულ ვენას იღებენ და აკერებენ ერთი ბოლო მიკერებული აორტაზე, ანუ ძირითად მაგისტრალს და მეორე შევიწროების დისტალურად. ანუ ეს შევიწროება რჩება, მაგრამ შემოული სისხლი და ნორმალური ნაკადი არ დგება. იმ შევიწროებაში გადის სისხლი თუ იქ აღარ გაიკეთება. დაახლოებით ეს, აი ზუსტად აბსოლუტურად მაგას ესეთი ქვია ინგლისი ბაიპას, ანუ შემოულითი შუნტირება. ანუ ახალი გზა გაყავთ. არის ვენური შუნტები, არის არტერიული შუნტები, როცა არტერია გამოიყენება, ნუ არტერიული შუნტი უკეთესია და უფრო ხანგრძლივად მუშაობს. ბატონო ალექსანდრე, ასევე ჩემო გუშინ ძალიან დილეტატორი მარ თქვენ მოყარულის დონეზე, როდესაც ინფორმაციას ვაგროვებ, წავიკითხე, რომ ეს რა თქმა უნდა ტრამვულია შუნტირება, იმიტომ რომ ეს გუნკერდის იხსნა, მაგრამ რაღაცა ბოლო წლებში გამოიყენება ისეთი პრაქტიკაა, რომ შედიან ნექთა შორის უფრო ნაკლები ჭრილით, ეს პაციენტისთვის უფრო ნაკლება ტრამვულები, ექიმისთვის უფრო რთულიაო. იცით რა, მინივაზიური არის კარდიოქირურგული მინივაზი, ძირითადად გამოიყენება სარკულების მიტრალური სარკულის პროტეზირებისათვის. შუნტირებისათვის საქმე ის არის, იცით რომ გული აი უნდა ჩანდეს მოკლედ, უნდა ჩანდეს, უნდა ამოიღოთ, იმიტომ რომ თქვათ ამ მინით მიდგომით შეიძლება მარტო წინა კედელზე ერთ-ერთ არტერიას მიაკერო, მაგრამ ეს არტერია თელ მის გარშემოა განლაგებული, ამიტომ უკანა კედელზე რომ გვერდი კი იმას ვერ მიუდგება. ანუ მრავლობითი შუნტირებაც კეთდება, ხო? აი საქმე ეგა, იცით აი განსხვავება და ასე თქვა ორივე მეთოდი ერთი ერთი რამეა რომ არ არის არც ერთი არის აბსოლუტური და მუდმივი მეთოდი ეს არ არის აპენდექტომიასავით რომ ამოიჭერ მთელი ცხოვრება იმიტომ რომ შეიძლება ოპერაცია კარგად იყოს სტენტირება კარგად იყოს და გაკეთებული მაგრამ ეს ძირითადად დაავადება ათეროსკლიოზი სამწუხაროდ პროგრესირებს ვითარდება და იწევს ახალ დაზიანებს ახალ შევიწროებებს ამიტომ გარკვეული დროის ხა მუდმივად არ არის საჭიროა მუდმივი მედიკამენტური კონტროლი და ეს ამ ოპერაციების და სტენტირების შემდეგ ოპერაციულად თქვათ მედიკამენტური კონტროლის გარდა არსებობს რაღაცა აი ცხოვრების წესი რომელიც პაციენტებმა უნდათ თუ არ უნდათ უნდა დაიცვან უნდა და იცოდეთ. შეგიძლიათ აი მოკლედ გითხრათ რა ჯანსაღი, მაგრამ მაღაზია ალბათ უკვე ქონიათ გადაცემები, ეგ ცალკე ხო? ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი და პირველი ისე დაუბრუნდები, რაც უკვე მოგახსენეთ, სიგარეტის, რაც არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მოსახლეობის აი პირდაპირ დამღუპლები. ბატონ ალექსანდრე, სიგარეტს კი არ ვეკომაგები ახლა, მაგრამ სიგარეტი უფრო საშიშია თუ არასწორი კვება, რომელიცაც ეს ქოლესტერინი ლაგდება და ლაგდება. აი, იცით როგორ არის, აი უფრო საშიშია რასაკურელია ჩემი საზრით და რაც აი სამეცნიერო ეს არის სიგარეტი. იმიტომ რომ სიგარეტი ეს არის აი რისთვის ეწევა და იმ წუთიერი შევიწროვა. ხლა რო ჭამს იმას ბოლო-ბოლო სიზარღვების პრობლემას წარმოქმნის, რომელიც მე ბუნებრივია. სიზარღვების პრობლემას თორემ წარმოქმნა და ხელს უწყობს აჩქარებს ეგრეთ წოდებული რისკ ფაქტორებია, რომელიც ნიშნულოვნად რომელიც არსებობა ნიშნულოვნად აჩქარებს ათეროსკლეროზის ან სხვა დაავადებების განვითარებას. მე ეს რაღაცა გამოვიტანე, აი ჩვენ სამეცნიერო დეხანე გვაქვს ეს რუბრიკა და
Ჩამთელი ცხოვრების წესით, ცხოვრება არაფერი არ დაგემართება არასოდეს, როგორც მე ვარ. მაინც დაგემართება. არა, ნუ აი ეს მინიმუმამდე დადის ყველაფერის დაავადების შანსი აბსოლუტურად. მაგრამ ეს ხარისხი გეკნება უფრო მაგარი. ადამიანი, რასაც ესეთ ხო, თუ არ მოუწია ზოგი იძახის, აი მე ის არ ეწეოდა, არ არ მაგრამ ხო, მაგრამ ახლა როგორ არის, ესეთ ყველა ადამიანს ბუნებრივად დეტერმინირებული აქვს ბიოლოგიურად მისი ორგანიზმის თქვა განვითარება, დაბერება და ხო, ну ასე შეიძლება ითქვას. ამიტომ ახლა ის რომ იმკაც რომ მოეწია და ეს პერიოდი შემოკლებულია შემცირდებოდა. ამიტომ ახლა აბუა ჩემი ეწეოდა 100 წლის მოკლეგეს ხო გაგიგიათ ახლა. კი. როგორ ყვებოდ გული, ანუ პილიქით, ანუ კეთილი რჩებით, კაი, რა უნდა გავაკეთოთ, გაგიდოთ, როგორ ყვებოდ აი გული, რომ აი ნერვიულობის აცილება ხო წარმოუდგენელია და სტრესები, ძის გამო დავშოთ გაახალგაზრდა ეს პრობლემები, ხო? სტრესი, ბევრი ფაქტორებია. ხა გულის ყובה ცოტა ესეთი გამონაცქვამია, მაგრამ ალბათ სიკეთით უნდა ყובოთ. თქვენი პასუხი შესაბამისია. თქვენს მიმართ და სხვების მიმართ, იმიტომ რომ ყველაზე არის უარყოფით ემოცია ერთ-ერთი ძამძლავრი ასე თქვით უკუ მოქმედება აქ და კაცი რო დაბუღმილია, სულ გაბრაზებული როა არ არის კარგი. ერთ კარ გენიალურ წიგში წერია რომ რომელიც რო უთხრა ადამიანს რომ ცოტა ხანი აქ დარჩენილო პირველი სიგარეტს უკიდებსო. ანუ არუჯერებთ რა ექიმს ჩვენი უბედურება ეს არის ალბათ მოკლედ ძიძას ხარ ხო მე მგონი ის უფრო ძიმ ერთი კარ უკეთესი დასწრებოდა მეორეთი უკვე მერომელი ექიმია რომელიც თავის ესე ვთქვათ რჩევებს ასრულებს ესე იყავით კეთილები და გიყვარდეთ თქვენს ირგვლივ ყველაფერი. ასეთი დასკვნა მოგცა ბატონ ალექსანდრე მაელის მოწერა და ჩვენს დიდი მადლობა იყავით ჯანმრთელები გავხდით. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა დროებით გავა და შემდეგ ჩვენი არჩევნები კეთილ რეკლამაზე გავა. პრეზიდენტს ვირჩევ ჩვენთვის აქვე.